ბიჭო, მანდ არის კატა. სიდედრი, მალაპარაკე. იეც ტელეფონი. გამარჯობა ციცო, გენაცვალე, ჩემო, რა ვიცი, თბილისის კოლორიტო და რა ვიცი, გულის ნაწილო და სულის ისა, რა ქვია, ფორი აქო, როგორ ახარ ციცო? შემაინტერესა. ხო, ციცო, რისთვის ავარ ახლა გულგადაღონებულ გადაცუცქული? აი ესა, ხვეჩა გამოგიგდიათ სახლი. ისეთი დადის კაცი აჰა ჩუჩხე. რა მოხდა? შეგიძლია მითხრა, მოკლე შინაარსი მომიყვე? ხო. ხო. ახლა რა მაინტერესებს? დაუ. შენა ვიდეო თვალით რო ჩემთან განახორციელე ზვანოკი, ხო მითხარი რომ გინდოდა შენი შვილისათვის ქმარი. იყო ასე თუ არ იყო? იყო. ხო. თუ იყო, გიშოვე ქმარი შვილისთვის? გიშოვე. ერთი კარგად დააცქებდი მაგას აქ ორი ფეხი. აქ კაცია, ხო? ვიღარ კაცი რა გიდათ რა პრეტენზიები გაქვთ. ფული მოზიდოსო, არ დალიოსო, არ მოწიოსო, ბოდიში ახლა ფიფქიად ვერ გადაიქცევა, ხო? არ ახარ რა მართალი ციცო. ღვთის წინაშე არ ახარ მართალი და ჩემთან ხო ვაფშე არ ახარ, მაგრამ ღვთის წინაშე მართალი არ ახარ. რა ქნას ვერ გავიგე. ახლა ციცო, ჩვენში დაჭ არ მინდა რა ეს საუბარი გავიდეს აქედან. გესმის ყურებში, ხო? არ ჩართო იმაზე ლისპიკერზე, ხო? ეხლა შენი შვილი ყველა ვიცით რა იყო და ვინ იყო და საერთოდ რითის უნთქავდა, ხო? ვიცი, არ იცი როგორ იცი, ხო? შეკაი ბაბიდაშვილო, ჩაგაბარეთ, ბულკივით კაცი. არაფრის ის მაგას არ აქვს, დაშვი იჯდება. რა გინდათ მე ჩემამდე არ დადის ახლა დიდი ბოდიში რა, დიდი ბოდიში. შენი უმაქნისი ის არა ქვია, შვილი, შვიდჯერ გათხოვდა. შვიდი ქმარი ცემა. ვაფშე გახუჭა არ იცი, თორე თავს მოიკლავდა. მერე არ ვიცი რა, რა უქნა ამ ქმრეს მე ჩემამდე არ დადის, ზოგი საგიჟეთშია, ზოგი ემიგრაციაშია და ზოგი ჯართა ჩავაბარეთ, ხო? ახლა რამდენი ქმარიც გავურიგე გენაცვალე, ხო, ყველას არა ვიცი, მე ხი დაჭა და ბოდიში ახლა. ერთი ხვჭას მოინელეთ რამენაირად. ბულკია, ციცო, ბულკი. ხო, არ ახარ რა მართალი. ფული ხვეთოს ბოდიში ახლა. ხო არ დავეხმარო ლაფატკით. ხო? ახლა ციცო სწორათა გამიგე რა, ოჯახი არის ხრამი და არის თუ არ არის? არის. ხო, ამაყათა თქვი, არის თუ არ არის? არის. შეკაი ბაბიდაშვილო, ამას წინებზე 20 ლარი დვაცხოვრე ოჯახი. 20 ხო იცი რამდენია? ორიანი და ნულიანი. ხო და აიღებს ეს ხუჭას დედას პენსიას და მოგაშავებთ ერთი 10 ლარი და არ უნდა გეყო თვიდან თვემდე. ბოდიში ახლა. მოიკელით ისინი, რა ქვია, კრემები და ნაირ-ნაირი პამადები. ხო? ციცო, სწორად გამიგე რა. მაგ კაცას თუ გააგდებთ გარდო, მე თქვენთვის კაცის პოვნილი არა ვარ. შეკაი ბაბიდაშვილო, მთელი თბილისის კაცები მაგისი ქმრები იყვნენ და უკანი შეკაი ბაბიდაშვილო თავმოყარებაც ხო არის სადღაც. ხო, გახედავ, ორი ფეხი აქვს, კაცი მიდის, მოდის, ბუნჩულაობს რაღაცას აკეთებს, რა ქნას ახლა. ხვიჩა რა ბოლო-ბოლო ახლა, უკაცრავად. ხო? ვერ გამიგებთ თქვენ, ბუდი აფეფიფქიას ვერ მოგიყვანით, აღარ სწორათა გამიგეთ რა, კაცების რეიტინგს ვერ დავაგდებდი. ხო, არ ახარ მართალი ციცო. ხო, მოგიდეთ რა ხელი ხვეჩას და რაღაც მამაც სურათ შეეგებეთ ოჯახი შექმნათ, რა იყო, რა წარაბარაბინეკათ. კაი. ნალაპარაკე ეგისა. ხვიჩა. შიო, ყველაფერი მოგვარებულია და წიგ დაიძინე. ვერავის შეგეხება, თუ შეგეხება დამაზვანოკე. რა გაჭინებს ბიჭო?